და გამარჯობა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და დაგიბრუნდით ისევ და ისევ თქვენი ერთგული იამატო, ისევ და ისევ თქვენი ერთგული სერვერიდან Excellent Realms Roleplay-დან და დღესაც ისევ და ისევ გავაგრძელებთ ჩვენს პირველ რუბრიკას, გადავხედავთ ჩეთერებს, დავინახავთ რომ ჩეთერობენ და დანარჩენს კი დარწმუნებული ვარ რომ ვიდეოში იხილავთ და ძალიანაც იხალისებთ ჩემთან ერთად, ისე როგორც მე ვიხალისე. მე მგონი დროა დავიწყოთ, მაგრამ დაწყებამდე მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი გათამაშება იხოდება ჩვენ არხზე, არხი როგორც კი ავა 100 გამომწერზე. გათამაშდება პირველ რიგში Diamond VP თვითონ სერვერზე Excellent Realms Roleplay-ზე და ახლა კი სპეციალურად მაქვს დახურული მაპი ზუსტად ამ ადგილას, ახლა სადაც მე ვიმყოფები, იქნება დამალული ზუსტად აი ეს მანქანა Mercedes, ნუ Mercedes-ი რომელიღაცა მოკლედ რო ვთქვათ, აი ეს მანქანა იქნება დამალული კუპონის სახით აი აქ. შეგიძლიათ ძალიან ჩვეულებრივად მოხვიდეთ, აიღოთ, წახვიდეთ და რავი, მადლობელი ვიქნები თუ კომენტარებში დამიწერთ ვინა იყო ეს მანქანა. მე მგონი დროა დავიწყოთ და let's go! მინდა გითხრათ, რომ დღეს როგორც პირველი რუბრიკა ისე არ იქნება ყველაფერი, რადგან ერთი ლეველი აკაუნტით არ ვიქნები შემოსული სამში, არ ვიმეგობრებ მე, ანუ მოთამაშეებთან, რომლებიც ჩეთერობენ და არ დაუახლოვლები იქიდან გამომდინარე, რომ გავიგო ჩეთი აქვთ თუ არა. დღეს იქნება სრულიად სხვა რუბრიკა, დღეს იქნება სრულიად სხვა პრანკები, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად ისიამოვნეთ და გაერთეთ. დარწმუნებული ვარ, რომ მაგრა იცინებთ, დარწმუნებული ვარ, რომ მაგრა იკაიფებთ. დანარჩენს კიდე ნახავთ ერთად. Let's go, დავიწყეთ ძებნა ჩეთერების. ესეც ჩვენი პირველი ვარნინგი ამოვარდა ამ მოთამაშეზე. რატო ამოვარდა რეალურად არ ვიცი ჯერჯერობით, მაგრამ შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავუკეთოთ. აბა. აბა. საღოლ ბრატ, საღოლ. აუ, ვიღაცას დავჭრი ბრატ. აუ, მან სიმღერები ჩაგო. ესე გინდოდა შენ ბრატ. სიმღერები ხო ჩაგვირთე? აუ ბურნა რა ყლე გემოვნება გაქვს. აი მე მოვკვდები რა უცბად რა. მადლობა, კარგად. შენზე გავიგე მოკლედ, რომ ყიდვა-გაყიდვაში იღებსო რაღაცა მონაწილეობასო და ახლა გადმომცა კოტემ, რომ აა დაიცა. ხო, შენზე გადმომცეს, რომ ყიდვა-გაყიდვაზე გაქვს რაღაცა მონაწილეობა მიღებული და კოტემ გადმომცა ახლა, რომ ეკაუნტი გაგინულო. ხო და კოტეს გავესაუბრე და ვუთხარი, რომ ეკაუნტის განულება ჯობია მეთქი, რაც ფული აქვს მეთქი, ეგ გაუნულო მეთქი. ხო და ასე ჯობია რა. უბრალოდ ფულს გაგინულებ და ვსიო, კარგად იყავი ჯანმრთელად და ბედნიერად. აბა შენ იცი წარმატებებს გისურვებ. 200 000 რაღაცა გავანულეთ? ხო, მეტი არ. სალვატორე, სად არის? დაიცადე დამელოდე. დაიცადე. ერთი წამი არ წახვიდე. ვიპოვით ახლა ერთი წამი მეგობარო. ბლյად, იმენა უფულო კამანდა ხართ. კაი, ყლეს დაიკიდე, კაროჩე. ბიჭო, პროსტა რო არ ვაღიარო, ბაზარი არა, ეგ ვიყავი ერთ-ერთი ეგეთ რო ჯაღა, მაგრამ ეგ იყო ძალიან ადრე რა. არ მოვიტყუებ. ვაიმე, ვაიმე. ეხლა დღესდღეობით ვერა ისე განსაკუთრებული არაფერი ალბათ არ ხდება. გიძულებს იმენა. რას მიზავს? შეგიძულებენ, არა უშავს, არა უშავს, არა უშავს. მე დაამუღამებენ რომ პროსტა ის არის რა. არა ამატო. ხიწვს დაგარქმევს შტრაფში რო ერჯობა, ხო იცი? ჩემი რა ბრალია ბრატ. კემპი ანუ გაიჩნდა. რა ვიცი. კემპი ანუ შელამაზ. კემპი ანუ. იცი უკვე ტანს. რა მოძრაობებს აკეთებ მეგობარო, ეგ როგორ შეიძლება? ეს რა არის? მოიცა ეხლა გაჩვენებთ მოძრაობებს. ერთ რა მოძრაობებს აკეთებ? ჭიან. ოპა, ოპა, ტანსაცმელიც გამოიცვალა. ოპა, ოპა. გვიცეკვა, ძალიან გვიცეკვა. სქელი სხეულია. მე არის სხეული. საღოლ. ბიჭო. რატო ცეკვავს? ისე მაინტერესებს აი რეალურად ისე რატო შენ 200 000 და გაიხადე, დავაი. ოპა. მამალი ლომს რო ხმარობ, რეალობაში ისე წარმოიდგინე კაცი ისე ჯანზე რო ხარ, რომ ვერ წინააღმდეგობას რო ვერ გიწევს და აღრიალებ. 200 000 მოგცე ძმა, გაიხადე. ბიჭო, ო და ეგრე. მე შემიძლია კომანდი შენა გაქვს. ვერ გამიწიონ წინააღმდეგობა, მაგრამ ყლეობა არის რა ჟუჟღი. მიდი, მიდი, დადე ფული. არის გაძარცვის ფუნქცია არა გვაქვს ჩვენ? Oh my god. ე, რას ხოხავს ბიჭ, წაი. მაგარ ცეკვავს ბრატ, მაგარ ცეკვავს უყურე. რა მოითა, მაყუთი. წაბიხეხები? მაყუთი მიაყარეთ, მიაყარეთ. დააყარეთ ფული ზევი. 200 000 მოგესი ბიჭო, 200 000-ის გამო იცეკვებენ, კი არა არ გამოიღებენ ერთი 9 დღე პირიდან ხალხი რეალობაში და ცეკვას აღარ გინდა. ცეკვას აღარ გინდა, 200-ც მე მოგეცი. მანდ რო კოტრიელებ, რამდენი დაფუხებულია ახლა, რამდენმა კაზინოდან გაბრაზებულმა დააფუხა მანდ. როგორ შეიძლება ესეთი რამე? ვეძებ ვინმეს იქნება ხურდები. მან წახან. საღოლ, საღოლ. დავატრიალოთ ელი მერე დამავიწყდება. ეგ არის, სიო. წავიდა? იყო, კაი იყო. წავიდა, ვსიო. კაი, წავედი საქმეს მივხედავ რა. არა, არა, 99, აა თუ 100 დადე. მე ვიცი ვისაც ექნება რეაქცია. დადე, დადე 100 დადე. ბონი ბრაუნ. დუდო, რატო არ ჯერა ჩემი? დადე ძმა ეგ 100 მილიონი. ფეიკ როკ იდ ბონი. და ეხა ნახეთ. მაღუმარობს. ეხა ნახეთ. რავი ძმა. ეხა ნახეთ. აი 42. ჩატს არ უყურებს? ჩატს არ უყურებს? რა ხდება? იმდენის გავსპამე, ეხა ეს იმენა მოგებული. რა ხდება ნეტა? რატო გაჩუმდა? ქნა ბიჭო მამა თუ. რატო გაჩუმდა? არ დაჰიტე ბიჭო. აუ შენ რა რატო გაჩუმდა? რატო გაჩუმდა? ბონი. რა ქნა ბიჭო ამატომ? ბონი. 2000 years later. ბონ ბონ. რა ქნა ბიჭო ამატომ? ბონი ბონი. ამატოს არაფერი არ უქნია ჯერჯერობით. რეაქცია გვაინტერესებს მხოლოდ. ბონი შოკშია. რატო დაიძრა? ბონი შოკშია ბრატ, ხმას არ იღებს. ბონი დაიშოკა ბრატ. ბონი ვსიო გაქრა აღარ არის. აი სანამ ბონის ველოდებით შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. რა ხდება 1001-ზე გადადის თუ ნულდება და თუ როგორი სიტუაციებია თუ არის? ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, მოდი პატარა სარჯილად შევ. აი მაგრად სარჯილასაც გავუნულეთ. რომ მეც მაღალი ლეველი ვარ ჩემ აკაუნტზე და მაგიტო. ასე. ამატო ხელს მოგაჭრი, ამატო დააბრუნე ფული. რატო ჩამომერთვა მაყუთი ე? ამატომ წაგვართვა, გაგვძარცვა. ვახ ჩემი. წყალი 100. ერთ საწყალი 100 კამ. Oh my god. 100 კამ მქონდა ისიც დამართვეს. იცეკვე ძმაო, იცეკვე. თავგასიებული ბიჭო აქ. აი ბიჭო გაჩე. მომიყვანეთ ეს თავგასიება. გვატანცავებს. ამატო გვატანცავებს. ვახ, შოკშია ხალხი. ხოსტბანი თუ შემოვედი იმის შესექაუნდი. შენ უფრო ადრე წერდი ხოლმე Facebook-ზე პირადად. თუ შემოვედი მიშას აკაუნტი. საღო. ბონი რა შევ, ბონი ჯერ შოკშია კიდე, ბონი ხმას არ გვცემს. ბონი ხმას არ გვცემს, ბონი შოკშია. რატოა შოკში? ბიჭო. ყიდვა გაყიდვა. ბონი. კაი გამოვა, კაი, დღევანდელი ვიდეო დარწმუნებული ვარ. კაი რეაქციებს გადავიღებ. ბონი უკვე ხმას არ იღებს, ბონი უკვე შოკშია. სარჯულა უკვე ჰოსტბანებით გვემუქრება. კაია, კაია. ძალიან მომწონს ეს ყველაფერი. დაიცადე? გამინულა როჟამ. რა? გამინულა როჟამ. მინაური. საღოლ ძმაო, საღოლ. ყიდვა შოკშია. გაყიდვა როჟამ მეუბნება. აი შოკშია, ტიპო მიქენიო არა მეთქი. არ უზავ ტელეპორტს რომ დავინახოთ. მაგი ვინ გიქ? აბა ვნახოთ რას დაგვიწერს. ტიპმა ფული გამინულა, ყიდვა გაყიდვა. საღოლ ძმებს კი საღოლ, საღოლ. რეაქციები გვინდა, რეაქციები. რამდენი გაგილულა? ვანახეთ რეაქციები. რამდენი გაგილულა? მაგის დედას შევეცი მაშინ. აუფ? აი ნუ იგინე. ამან შეგვაგინა. გავარკვევთ ყველაფერს. ჯერ რა საქმის ყურშია. ადმინისტრაციის შეურაცხყოფა. და კიდე ხარ. ადმინისტრაციის შეურაცხყოფა. მატოს გაუნულები ხარ. მოხვდა? ეს ჩემ ბრალი არ ყოფილა ეხა რეალურად ადეკვატურობა უნდა შეინარჩუნო. ძმა დაგველაპარაკე ეს რეზე რო გვაზრი ხარ და გვისმენ ძმა რა პონტია. ე რას მაკეთებ? ბიჭო თანხა მაქვს არ გაუნულებია რა გადავიზმეთ ხო. რა? 6.5 hours later. რას ცეკვავს ეს კაცი ბაკია რა მე? ახ, ჩვენ რას ცეკვავს ეს კაცი რა ჯანდაბა? საპოზეთი კაცი. საპოზეთი კაცი. მართლა? საღო, საღო, საღო. და მოდი ეხლა ვაფშე გავაგიჟოთ. ვეღარ გაყიდი. რამდენი აქვს ფული? აა, ბევრი არაფერი არ აქვს, არ გამოვა. ამას რამდენი აქვს? იცის, იცის. აუ რა სექსია ქომოს ეხა. აუ რა სექსია ქომოს. აუ რა სექსია აქ ეხა ამას. გოჩა მეტყავდა ხოლმე სექსი, აბა თქვი და მე კიდევ ეტყოდი, ო სექსი სექსი. საღო. აუ რა სექსი აქ თუ რა აქ ამან. სექსი აქ თუ რა აქ ამას. ესე შემდეგი მოთამაშე. ესეც შემდეგი მოთამაშე და დარწმუნებული ვარ, რომ ეს მოთამაშეები არიან აქტიურები და რაღაცა რეაქციას მაინც იქ დავხვდებით. გადმოგცემენ როგორც ასეთი ჩვენი ვიდეოს. ტექნოლოგია იცის. აბა ვნახოთ. ტექნოლოგია. აბა მოვალ ცოტა ხანი ერთ თამაში ვხდე. აბა ვნახოთ. მაგრამ რაზე ტექნოლოგიაც იცი? ადმინებმა. რა ადმინებმა რა იცი. აბა მიადგა? რა მოხდა? ოპა, გაიფრიზა. აა. აბა კიდევ ვნახოთ. მოხდა, მაგრამ ვერ მოხდა. რა ხდება? რა ხდება? რაღაცა ფრიზი. რა მოქმედება, რა ვითარება? და ეხა იქნება ყველაზე მაგარი, ეხა უყურეთ. შენ გაქრება ახლა. 1 2 წადი მიდი. 3 927 ჰომი? ოპა. ამ მოთამაშის ფულიც ვნახოთ, არაფერი არა აქვს. ამისიც ვნახოთ. 2 4 6 8. შეიძლება ამის განვლებაც, აბა ვნახოთ. 179. აბა. ბიჭო, 30 მილიონი გამინულა ამატომ, ძმა, 30 მილიონი რა ტოტო. სა. აბა. რატო გამინულა ტო? მე ნიკრევის რეაქცია უფრო მაინტერესებს რეალურად. მე მგონი როგორც ხვდები აფკ-ზეა გასული. აბა ვნახოთ რომ მოვა მერე რას იზამს. 200 გამინულა ბიჭო. ოპა, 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 ოპა. 200 მილიონი, ხო? ხო, 200 მილიონი ამახია. ნინო არ მომკლა მეთქი ნინო, ფული მაქვს მისაცემი და ფული სუმკაში არ არის ნინო. კაი, მივიდეთ მოთამაშეებთან ეხა და ვუთხრათ რა ხდება, აბა. მივიდეთ მათთან და დაველაპარაკოთ. გისმენთ ძმაო? ამატო, ბიჭო, ფული რატო ამახია 200 მილიონი? მე? მე არ ამიხევია? მე არ ამიხევია? აგერ სქრინი მაქვს ძმა, თქვენ წაგართათ ამატომ 200 რაღაცა მილიონი. 90900 1996-ში. არა, როგორ გეკადრება? არა, როგორ გეკადრება? 30 აგერ ძმა სქრინი დაგიდებ თუ გუნდა ფორუმზე და ნახე. არა, არ მჯერა. გეუნები ძმა. დაგიდებ აბა დაიფიცე. და ნახავ. ვას ჯერ შენ თავს მის. რას ფიცავ ხარ? გაგიდო განახებ გინდა? დაიფიცე და დაგიჯერი. ჯერაც გეფიცე. ასე შეშა არა. შეშა არ არის. შეშა არა. ხალხი უშიშროდ დარჩა. უშიშროდ დარჩა. და მე იმატა. ვერ ჩამევიტანებ, ვერ ჩამოვიტანებ. კაი ძმებო, რო იცოდეთ, მაგრა გაიფრანკეთ, ვიდეო შეგიძლიათ საღამოს დღეს ნახოთ ამატოს YouTube გვერდზე. რელოგი გააკეთეთ, ფული ჩვეულებრივად გაქვთ, შეგიძლიათ სტატისტიკები გაიჩეკოთ, ფული აუ, გაქვთ. ნამოსო იყო გული გამისკდა ძმა. ჩარიცხული ფული იყო თან. ხოძია ყველაფერი, შემოგვლეთ, გაერთეთ ითამაშეთ. წარმატებულ და კარგ რელოგზე მოკლედ, ჩემო ძმებო და ამხანაგებო, ჩვენი ვიდეოს დასასრულს მივუახლოვდა. მე მგონი, რავი, მოგეწონებათ ეს კონტენტი, მე მგონი, რავი, ისურვებთ იმას, რომ გავაგრძელოთ. თუ გექნებათ იმის სურვილი, რომ უყუროთ შემდეგ ჩანაწერსაც და შემდეგ იგივე ვიდეოსაც დაახლოებით, ოღონდ უკვე სხვა მოთამაშეებით და კიდე დამატებითი კომანდებიც, რომელიც უფრო სახალისოს გახდის ყველა ამ სიტუაციას, გამოიწერეთ არხი და აუცილებლად დაგვიკომენტარეთ. როგორც კი ავალთ 100 subscriber-ზე, კიდე ერთხელ ვამბობ, გათამაშება არის, არ დაგავიწყდეთ მაგ ყველაფერთან დაკავშირებით და ვიდეოს დასაწყისში დარწმუნებული ვარ იხილავდით, სადაც დავდროპე მანქანა Mercedes-ი, აუცილებლად თუ ვინმე აიღებთ, მადლობელი ვიქნები თუ დამიკომენტარებთ. არ გეტყვით. კარგად იყავით, მაგრად იყავით და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.